სტუდენტების გაფიცვასთან დაკავშირებით რაც შემიძლია გითხრათ ის არის რომ 18 სტუდენტს არ აქვს უფლება ისაუბროს მთელი უნივერსიტეტის და სტუდენტობის სახელით. ამ უნივერსიტეტში 2000 ბავშვი სწავლობს. გამოთქმის უფლება და საკუთარი აზრის დაფიქსირების უფლება ყველას აქვს, მაგრამ არ აქვს იმით უფლება რომ მთელი უნივერსიტეტის სახელით ისაუბროს. ანუ თქვენ არ უარსებით ამ აქციას? კანონთან დაკავშირებით რას ფიქრობთ? პრობლემა არ შეექმნებათ მათ სტუდენტებს. და არც გრანტებთან დაკავშირებით არ იქნება პრობლემა. მაგ კანონში რაც წერია, ისევე მაგ კანონით გესაუბრებით. თქვენ ეთყობა წაკითხულის გააზრება გიჭირთ, მაგრამ არა უშავს, კარგი უნივერსიტეტი გაქვთ, უნივერსიტეტი გვაქვს, შეგიძლიათ ჩააბაროთ და აი მაგალოთ მეორეჯერად ჩააბარეთ, არა პრობლემა, სწავლა სიკვდილამდე. თან შეხვედრას? არა. მე ჩემ ლექტორს ველოდები, რაღაც პირადული საქმე მაქვს, დასაცავი მაქვს. მაგისტრატურაზე სადაზე სწავლობთ რა ფაკულტეტზე? პირველ კურსზე. რა ფაკულტეტზე? ინჟინერია.